უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის პირობებში 200,000-დან 400,000-მდე უცხოეთის მოქალაქე დასახლდა ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ოფიციალური სტატისტიკები, რის გადამოწმებაც შეგიძლიათ ყველას, ესე იგი 200,000-დან 400,000-მდე უცხოეთის მოქალაქე. ეს იმ პირობებში, როცა საქართველოს მოქალაქეები, თავმოყრილები გარბიან საკუთარი სამშობლოდან, საკუთარი ქვეყნიდან ლუკმაპურის საშოვნელად სხვა ქვეყანაში. ანუ ბიძინა ივანიშვილის მთავარი ოცნებაა საქართველო ქართველების გარეშე. ეს არის მისი მთავარი ხაზი, რასაც ამ წლების განმავლობაში ატარებს და უნდა გვესმოდეს, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის მთავარი ამოცანა, მათ შორის მაგალითად ოკუპანტი რუსეთის მოქალაქეები მაქსიმალურად შემოვიდნენ საქართველოში, პუტინისტები, სხვადასხვა მილიარდელები, რომლებიც დასანქცირებულები არიან, აქ ყავდეთ ნომინალური ადამიანები 10, 15, 20, 30, რომელიც შეიძენენ შემდეგ აქ საქართველოში ქონებას, დაეპატრონებიან და ფაქტობრივ შიდა ოკუპაციასაც აკეთებენ ამ მიმართულებით. ამიტომ რუსეთის ამ მოქალაქეებს, რომლებიც ეს სისხლიანი ჩვენ ქვეყნის ოკუპაციაზე გავლით, რომ რაღაცა ფული შემოაქვთ საქართველოში და შემდეგ აქ ქონებებს შეიძენენ, ცხადია ყველას უნდა ესმოდეს, რომ ეს ქონებები ჩამოერთმევათ.